წარსული აწყოთ უნდა შეაფასოთ. თუ დგებით დღეს და მათხარს უჭერთ, ესე იგი შენი წარსული ძალიან საეჭოა. აი ეს უნდა მიმართოთ ნებისმიერ და არა მარტო კალბატონ მანანას. ის ვინც უამრავი სურათებია გამოკრული, გამყრელიძის სურათიც კი ნახე, ჩამოიარე ჩოხატაურში ცენტრში. გამყრელიძის რა უნდა აქ იყრის კი გამყრელიძეც? ცოდო პარტიები რომ არის ქრისტიან დემოკრატიული ახალი მემარჯვენეები ჩვენ ბატონო ეს ლეიბორისტული შალვა სურათი ნახე კიდე იმის რა ქვია ავტობუსის გაჩერებაზე ესენი უარესები არიან რომ იცოდეთ ეს ფსევდოები კიდე უფრო უარესები არიან ვიდრე ნაციონალები იმიტომ რომ ესენი ღალატს ჩადიან ისინი კი მაინც ამობენ ვინ არიან ესენი ამასაც კი გუმალავენ ესენი კიდე უარესები არიან მათზე რომ იცოდეთ